ხალხური მეორე სეზონი პირველ არხზე მალე. მარიამობა, ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაული. სადღესასწაულო წირვის პირდაპირი ტრანსლიაცია სიონის საკათედრო ტაძრიდან 28 აგვისტოს 10 საათზე პირველ არხზე. პირველი არხი წარმოგიდგენთ ყველაზე პოპულარული კულინარიული პროექტი მასტერშეფის ახალი სეზონი განახლებული ფორმატით. დახვეწილი გემოვნება და კიდევ უფრო დახვეწილი წესებით. თუ გსურთ გამარჯვების გემო გაიგოთ, ეწვიეთ მასტერშეფის ოფიციალურ Facebook გვერდს მასტერშეფი, მასტერშეფ ჯორჯია და შეავსეთ ონლაინ ანკეტა. მოგესალმებით მასტერშეფის ახალ სეზონში. მასტერშეფი. აქ გემოვნება იმარჯვებს. პირველი არხი წარმოგიდგენთ ვოისი. სრულიად საქართველოს რჩეული. მსოფლიოს ყველაზე პოპულარული მეგაპროექტი. გამარჯვებისთვის გიხმობს. გჯეროდეს და დაარწმუნე ყველა. შენი ხმა ქვეყნის წარმატებაა. მეგაპროექტში მონაწილეობის მსურველები ეწვიეთ Voice-ის ოფიციალურ Facebook გვერდს The Voice საქართველო და შეავსეთ ონლაინ ანკეტა. დიდი წარმატების ბრწყინვალე გზა იწყება აქ. პირველი არხი შენს ხმას ელის. წიგნების თაროს 30 სეზონის რეგისტრაცია იწყება. თუ ხარ ბაკალავრიატის სტუდენტი, შექმენი გუნდი 20 სექტემბრამდე. შეავსე განაცხადი საიტზე რეგისტრაცია.წიგნებისთარო.გ და გახდი თაროელი. ახალი მეგობრები, ახალი გამოწვევები და მთავარი პრიზი კემბრიჯის საზაფხულო სკოლა. სადე, ეს შენი შანსია. სწორი პასუხი და იმარჯვებს! პარასკევს და შაბათს 21 საათსა და 30 წუთზე. ჩვენ უკვე დიდი ხანია თან დანამდვილებით ვიცით, რომ ჩვენი იდუმალი მტერი ხარ შენ, თოკო. ეს კაცი მამაჩემის ძმაკაცი ნოდარ თურქაძეა, რომელიც მამაჩემს ამ კლინიკაში საიდუმლო პალატაში ყავს წოდებული. მაინც რატო დაინტერესდა პოლიცია ჩვენით? თქვენ არაჩვეულებრივი რეპუტაცია გაქვთ. აუცილებლად დღეს უნდა წავიდეთ? კი. თქვენ ძალიან ახლოს ხართ ჭეშმარიტებასთან. თუ არ გჯერათ, შენი თვალით იხილე. მე და ზოიამ შევაღწიეთ დაკეტილ პალატაში. მეგი? გოგი? მე არ ვიცი იმ კაცმა რა დააშავა, მაგრამ ადამიანია რა მაინც. ჩვენი კლინიკა 26 და 27 ეპიზოდი პირველ არხზე. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევით ორმაგდება თქვენი ინსულტის განვითარების რისკი. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის.